პენტაგონი უკრაინისთვის დამატებით 1 მილიარდი დოლარის ღირებულების სამხედრო დახმარებას გამოყოფს, მათ შორის ჰაიმარსის სარაკეტო სისტემებს, რომლებიც უკრაინელ სამხედროებს ფრონტის ხაზიდან მოშორებით ოკუპანტების განადგურებაში დაეხმარება. ვაშინგტონის მიერ უკრაინისთვის გაწეული დახმარება მთლიანად თითქმის 10 მილიარდ დოლარს შეადგენს. ჩვენ შეუჩერებლად მუშაობთ, რომ უკრაინას შეერთებული შტატებიდან შეძლებისდაგვარად დროულად მიეწოდოთ იარაღი და სხვა მარაგი. ასევე ხელს უწყობთ ჩვენს პარტნიორებსა და მოკავშირეებს გადასცენ უკრაინას საჭირო იარაღი. უკრაინაში კი კვლავ ბომბავენ ქალაქებს. რუსულმა ძალებმა იერიში მიიტანეს დონეცკის ქალაქ კრამატორსკზე. ღამის 3 საათი იყო გვეძინა. ამ დროს რაკეტა ჩამოვარდა, ფანჯრის მინები ჩაიმსხვრა. როდესაც გარეთ გავედით, დიდი ორმო დავინახეთ. ამ ადგილას ბაღი იყო. ახლა შეუძლებელია ქრამის გადარჩენა. ფაქტობრივად აღარაფერი დარჩა. გაეროსაც აქვს თავისი გეგმა. მან უკრაინისთვის გამოყოფილი ჰუმანიტარული დახმარება 2 მილიარდ 250 მილიონიდან 4 მილიარდ 300 მილიონამდე გაზარდა. ჩვენი კოლეგები გვაფრთხილებენ, რომ მომავალ ზამთარს ვითარება შესაძლოა უფრო გაუარესდეს, რადგან იძულებით გადაადგილებულ უფრო მეტ ადამიანს შეზღუდული წვდომა ექნება ბუნებრივ აირზე, საწოსა და ელექტროენერგიაზე. მათი მხარდაჭერა პრიორიტეტულია. ამავდროულად რუსული ტელევიზია აღწერს კადრებს, რომლებშიც ჩანს, რომ უკრაინელმა სამხედროებმა დაბომბეს დონეცკი. სეპარატისტები აცხადებენ, რომ თავდასხმას ორი ადგილობრივი ემსხვერპლა, ხუთი კი დაშავდა.